აუცილებლად მივიღებთ მონაწილეობას პოლიტსაბჭოს შეხვედრაში, სადაც პრემიერმა ღარიბაშვილმა მოგვმართა, რომ თავისუფალი დემოკრატების ფრაქცია მიპატიჟა, აუცილებლად მივალთ, ჩვენ პოზიციას ძალიან მკვეთრად და ძალიან მკაფიოდ კიდევ ერთხელ დავაფიქსირებთ. ის საუბარი, რომელიც ეხლა მე მოვიბსმინე პრემიერის მხრიდან, სიმართლე გითხრათ, ცოტა გამაოგნებელი იყო ჩემთვის, რომ აქ თითქოს ასე დაისვა საკითხი, ვინ დგება პიროვნების და სახელმწიფოს მხარეზე. ამი ძალიან სამწუხაროა ესეთი შეფასებები პრემიერის მხრიდან, ამას გულწრფელად ვამბობ და ზოგადად ესეც სამწუხაროა, რომ ღარიბაშვილი გამოდგა მხარედ ამ ვითარებაში და სამწუხაროა ისიც, რომ საკმაოდ არასწორი ინფორმაცია ხდება კიდევ საზოგადოების თავისთავად და ჩვენი პარტნიორებისაც. ამას ჩვენ გარწმუნებთ ყველას, რომ ჩვენ ამაში სიცხადე შევიტანთ და ყველა გაიგებს იმ სიმართლეს, ზასთან და როგორ ქონდა საქმე. ამაში ხრმად ვარ დარწმუნებული. მივალთ პოლიტსაბჭოზე და ჩვენ პოზიციას მკაფიოდ დავაფიქსირებთ იმასთან დაკავშირებით, რა ხდებოდა იმ განცხადებასთან დაკავშირებით, რა ფორმითაც მოგვმართა ჩვენ პრემიერ-მინისტრმა.